შუადღეს მშვიდობისა მეგობრებო, ეთერშია გადაცემა „ცესტოდია“ ვახო ხვიჩიასთან და მარი ბოლქვაძესთან ერთად. გუყურეთ ერთი საათის განმავლობაში როგორც ტელევიზიით, ასევე ინტერნეტით მისამართზე ერთი TV წერტილი და რა თქმა უნდა Facebook-ზე live stream-ის მეშვეობით. დღეს გადაცემაში ნახავთ. დღის მთავარი კულტურული სიახლეები. საზოგადოებრივი მაუწყებლის მხატვრული ფილმების სტუდიისა და დიტო ცინცაძის ერთობლივი პროექტი ფილმი ოჯახი. სტუმრად სტუდიაში საზოგადოებრივი მაუწყებლის ტელეფილმების გაერთიანების ხელმძღვანელი გიორგი ვასაძე, რეჟისორი დიტო ცინცაძე და მსახიობი თემიკო ჭიჭინაძე. მეჯვრის ხევის სკოლა, ანი ვაშაგაშვილის სიუჟეტი. სტუმრად სტუდიაში ეროვნული მუზეუმის მეცნიერ მუშაკი, ეთნოლოგი ანზორ გოგიაშვილი. უცნაური მუზეუმები, მარი ბოლქვაძის სიუჟეტი. სტუმრად სტუდიაში საქართველოს ეროვნული მუზეუმის კოლექციების მართვისა და რესტავრაციის დეპარტამენტის უფროსი ნინო კალანდაძე. დრო ვიხილოთ საქართველოში განვითარებული ახალი ამბები კულტურისა და ხელოვნების სფეროდან. დღეს Black and White გალერეაში ფოტოგრაფ დავით კვაჭაძის პერსონალური ფოტოგამოფენა გაიხსნა. დავით კვაჭაძე საზოგადოება სპორტის ოსტატის სტატუსით იცნობს. ის საბჭოთა კავშირის სამგზის და ევროპის ჩემპიონია კრივში. ასევე საქართველოს სპორტის დამსახურებული ოსტატი და მწვრთნელი. დავით კვაჭაძე დაახლოებით 20 წელია ფოტოგრაფიით არის დაინტერესებული და მონაწილეობა უკვე არაერთ გამოფენაზე მიიღო. ფოტოგამოფენა მიმდინარე წლის 30 დეკემბრის ჩათვლით გაგრძელდება. 25 დეკემბრის ჩათვლით ეროვნული არქივის გალერეაში გამოფენა სახელწოდებით „ქართული ანბანის სამი სახეობა“ მიმდინარეობს. ექსპოზიციაზე წარმოდგენილია ასომთავრულად, ნუსხურად და მხედრულად შესრულებული ქართული დამწერლობის ნიმუშების, ხელნაწერებისა და ისტორიული საბუთების ორიგინალები და ფოტოასლები, რომლებიც ქართული დამწერლობის განვითარების სამივე ეტაპს ასახავს. გამოფენაზე დამთვალიერებელს საშუალება აქვს იხილოს როგორც ქართულ მეფეთა და კათოლიკოს პატრიარქთან მიერ გაცემული საბუთები, ისე მინიატურების შემცველი უძვირფასესი ხელნაწერები, მათ შორის უძველესი საისტორიო კრებულები და მეფეთა სიგელები. გამოფენის დათვალიერება ყველა მსურველისთვის თავისუფალია. კახა ბენდუკიძის საუნივერსიტეტო კამპუსში თემი ქედელის აქცია კონცერტი გადავიდეთ გადაცემის შემდეგ ნაწილზე. 14 იანვარს ღამეს საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში გამართება დიტო ცინცაძის მხატვრული ფილმის ოჯახის პრემიერა. ფილმი საზოგადოებრივი მაუწყებლის ტელეფილმების გაერთიანების პლატფორმაზე შეიქმნა. ასე ვთქვათ, მოდი. და დღეს ჩვენ ამ თემაზე ვისაუბრებთ. ჩვენი სტუმრები იქნებიან რეჟისორი დიმიტრი დიტო ცინცაძე, საზოგადოებრივი მაუწყებლის ტელეფილმების გაერთიანების ხელმძღვანელი ბატონი გიორგი ვასაძე და მსახიობი თემიკო ჭიჭინაძე. მოგზამდით ბატონებო. მადლობა, რომ გვესტუმრეთ. სალამი, გამარჯობა. გამარჯობა. დაბრძანდით. დაბრძანდით. მოგზამდით. სალამი, მადლობა მოგზამდითთვის. გამარჯობა თემიკო. გამარჯობა, მოგესალმებით. დავწანდით. შეგვიძლია სიუჟეტი ვნახოთ თუ დავიწყოთ საუბარი. ნახოთ მოდი სიუჟეტი ამ ფილმის შესახებ, რომელიც თეკლა გოგოლაშვილმა მოგვიმზადა და შემდეგ უკვე გავაგრძელოთ საუბარი. ქართული რეალობა და სოციალური პრობლემები, რომლებიც ოჯახის ცხოვრებაზე აისახება. ოჯახი, სწორედ ასე ქვია დიტო ცინცაძის ფილმს, რომელიც საზოგადოებრივი მაუწყებლის მხატვრული ფილმების სტუდიაში მზადდება. მოტორია კამერა. ამერიკაში სამუშაოდ დასული ცოლის და საქართველოში დარჩენილი ქმრის ურთიერთობა სკაიპის საშუალებით ვითარდება. ნინო კასრაძის და თემიკო ჭიჭინაძის გმირების ცხოვრება ქართული ოჯახების ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან პრობლემაზე, ქალების მიგრაციაზე გვიყვება. ფილმის სცენარის ავტორიც თავად რეჟისორი დიტო ცინცაძეა. სიურპრიზივით იყო ეს წინადადება და ძალიან გამიხარდა, იმიტომ რომ კაიხანია გერმანიაში ცხოვრობდა, იქ მუშაობდა. ყოველი შემთხვევა, ანუ ყოველი საშუალება თუ შანსი რა გავაკეთო რაღაც არის ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს რაღაცა თქვენ გამოვაჩინეს და ეს კენი აღარ არის. კენი დაწოდა იძინა.
ანუ შენ ხარ აი ამ რაღაცა სტერილურ გარემოში. ამბავი რომელიც მომაყოლაც გადავწყვიტე ეს დღეობით ძალიან ჩეულებრივი ამბავია, როცა ოჯახი დაშლილია და თქვათ უფრო სამწუხაროდ მეწილად ქალები არიან წასულები ბულის საშოვარზე. ჩვენ დავიწყეთ რაღაც დრამატული კომედიის გადაღება და დამთავრდა იმით, რომ გადავიღეთ რაღაცა დრამა. მაგრამ ეს ჩემი დამსახურებამდენად არ იყო, რამდენად უფრო მსახიობების, რომელთაც თემი კოჭიჭინაძის, ნინო კასრაძის და მეგი კობალაძის, რომლებმაც პრინციპში ეს ასე თქვა დრამატული კომედია უცებ გადააქციეს ძალიან წარე დრამად. შე რაღაც არ ვიცი რა, ნებისმიერ წალის დალო შევა წალს დალო მგონი მონტაჟურად შეიძლება მერე აბაზანა გადაღებები ორ სხვადასხვა სახლში 7 დღე მიმდინარეობდა და უკვე დასრულებულია. რეჟისორის მუშაობის სპეციფიკიდან გამომდინარე ფილმი უამრავი ექსპრომტით და ამბის განვითარებაში შემოქმედებითი ჯგუფის მონაწილეობით იქნება. თუ არ შეგიძლია სამყარო შეცვალონ და აღწერო მაინც ის და ჩვენ შეგვიძლია რომ მაქსიმალურად აღწეროთ იმის ილუზია თითქოს არა გვაქვს რომ რამე შეიძლება მეორე მხრივ იმედი მაინც გვაქვს თორემ სულ არც არ გავაკეთებთ. ეს არის ჩვენი თანამემამულეების ამბავი, რომელიც თუ ჩვენ შეგვიძლია რომ მოუყვეთ, უნდა მოუყვეთ. ხო, ერთი ჩვენი ლოჯა. ესე საერთოდ რო არ თქვა ესეც არ შემიძლია, რომ აი კეთებაზე უკეთესი არაფერი არ არის, აი მეხმე ტელეფილმების სტუდიაზე რო არ თქვა, არ შემიძლია. ვნახოთ როგორი შედეგი იქნება, შეიძლება თავიდან იყოს დაბრკოლებები, მაგრამ აი ეს ტრადიცია რო აღდგა, ეს არის უმთავრესი, რომ და აი მომავალში ვინც იქნება იმანაც უნდა იცოდეს, რომ ეს არის ეს უკვე იყო აქ ეს ტრადიცია და ეს უნდა გაგრძელდეს. დიტო ცინცაძის ოჯახი პირველი და მოუკიდებელი ფილმია, რომელიც საზოგადოებრივი მაუწყებლის მხატვრული ფილმების სტუდიაში მისი აღდგენის შემდეგ იქნება. ოჯახის პრემიერა პირველი საზოგადოებრივის ეთერში 14 იანვრის ღამეს შედგება. აი დაადგა დედა ვრუნდით სტუდიაში და ვსაუბრობთ მეტად მნიშვნელოვან პროექტზე, დიტო ცინცაძის ფილმზე „ოჯახი“. ფილმი ეხმაურება ქალთა მიგრაციის თემას, თემა მეტად აქტუალური, მკივნეული ჩვენი საზოგადოებისთვის, რომელსაც შეიძლება ითქვას, რომ მრავალი წახნაგი აქვს, თქვათ ის ეკონომიკური, სოციალური და ყოფითი ისტორიები, რაც ჩვენს ირგვლივ ხდება. საინტერესო უფრო თქვათ, რომ ისაუბროთ ბატონო დიტო, თქვათ, რატომ დაინტერესდით ამ კონკრეტულად ამ თემით და თქვენთვის აი რა რა ტიპის გამოწვევა იყო ეს? ცენტრალში საქმე რატო ინტერესები ხოლმე რაღაც თემით ის არის ხოლმე კიდე სხვა ისე ვერ ვსნი ხოლმე ვერ ავხსნი ამას. დაიბადა ყველაფერი მეტრო გიორგიმ ეს ძალიან დიდი მადლობელი გიორგი შემომთავაზეს და ეს ფილმის გაკეთება და პირველი რაც ამომიტივტივდა იყო ეს ამიტომ ვიზუალურადაც საინტერესოა როცა სკაიპით ესაუბრები და ეხლა ეს ხოლობის წესი გახდა რაღაც რაღაცა თქვათ ვირტუალური ანუ რაღაცა ლიმიტირებული ურთიერთობა გაქვს შენ უახლოვეს ადამიანთან და იმდენად საინტერესო იყო უკვე ეს ჩემთვის ეს ვიზუალურად რომ რასაკვირველია მე დაიბადა ნუ რა შეიძლება და ყოფილი რასაკვირველია უახლოვესი ადამიანები ცოლი და ქმარი და რასაკვირველია ის პრობლემა რაც თქვენ ახსენეთ ის რომ მიგრაცია ქართველი ქალების და ეს რაღაცა გაუგებარი ცოტა მახინჯი ფორმა ამ ჩვენი რეალობის რეალურად ჩვენს გარშემო არის და უამრავი ოჯახი ვიცი ესეთი როცა ქალები უკაცრავად ჟარგონს და პახაობენ და კაცები შედან აქ და ვიცი დომინოს თამაშობენ და ასაკეთებენ რა მშობლებო. თქვენი ფილმების უმრავლესობაში თქვენ თავად ბრძანდებით სცენარისტი და თქვა ცნობილია რომ მუსიკალურ ნაწილსაც ეხებით. ამ შემთხვევაში როგორ იყო საქმე ოჯახის შემთხვევაში? ამ შემთხვევაში იცით მე ხო ვერაფერს ვერ ვიტყვი. კი იდეა ჩემი იყო, მაგრამ აქ თემიკოს და ნინოს გარეშე თქვა მე სცენარი ფაქტიურად მე თამამა ჩემელია თქვა რომ ესენი კოავტორები არიან. იმიტომ რომ იმ ლაპარაკის დროს როცა ესენი საუბრობენ ერთმანეთთან თქვა ესე თემები შემოვიდა რომელიც მე არც მიფიქრია. და თქვა თუ იყო იდეა როგორც ხი რა თქვა დრამატული კომედიის გადაღება გვინდოდა თავიდან უცებ ამათ მაკრიფეს ისე რომ
Ხოთა სერიოზული ძალიან ტკივნეული დრამა გამოვიდა საბოლოო ჯამში და ახლა რომ გითხრათ ეს დაწერილი მქონდა მოგათმობთ ეს უბრალოდ რაღაცნაირად ესე მოხდა პროცესში აი რა ჯას რაღაც თემას რო აიღებ საინტერესოა რა კრიტერიუმებით შეერჩეთ მსახიობები როდესაც პროექტზე მუშაობთ ნუ ეხლა მე და თემიკო ვართ როგორ გითხრა ძალიან დიდი ხნის მეგობრები ვართ და უამრავ რამდენიმე ფილმზე და ახალგაზრდობიდან 90 წლებიდან ჩვენ თანამშრომლობდით და ცოტა პაუზა გამოვიდა სამწუხაროდ, მაგრამ ახლა დაუბრუნდით ერთმანეთს. ნინოსთან პირველად ვიმუშავე. თუმცა რაღაც ერთი მომენტი იყო, რომ გვინდოდა ერთ მუშაობა, მაგრამ ეს არ გამოვიდა რაღაც. და ძალიან მოხარული ვარ, ასევე ძალიან საინტერესო მსახიობია მეგი კობალაძე, ახალგაზრდა ბათუმელი მსახიობი, არა ჩვეულებრივი. ძალიან საინტერესო ახალგაზრდა. თემიკო მოდი თემიკოს მიდი. ეს სტანდარტული კითხვა უნდა დაუსვათ, ვერ გავექცევით, ვერანაირად. მოგვიყევით თქვენი გმირის შესახებ. ნუ, ნატელობრივ ახლა დიტომაცილო ისაუბრა ამ გმირის ბექგრაუნდზე, ასე შეიძლება ითქვას. ნუ, ერთ-ერთი ჩოულებრივი თბილისელი კაცია, რომელიც სწორედ არის საზოგადოებრივი წასული და ეს იქცევა აქ ისე როგორც იქცევა. არც ცუდად, არც კარგად, არც ჩაოლებრივად, ქალაქურად თუ შეიძლება ასე ითქვას, მიყვება დინებას და პრინციპში იმაზე რაღაც ამ ფიქრის საშუალება არ აქვს, ამაზე იფიქროს თუ რა ხდება მის თავს, რა იმაში გაყო თავის შარში და ნელ-ნელა აი რაღაც პატარა ჩვენი ფილმის ქრონომეტრაჟის მიხედვით ამ ყველა ისტორიაც აქვს ამ ადამიანს, აი რაღაცას ხვდება, რომ რაღაცა ისე ცირფასი დაკარგა, რომელიც აღარაზროს აღარ ექნება. და აი რაღაც აქედან გავხსენით პრინციპში, ხო, ეს ამის ამ ადამიანის ცოტა იწება ისე, ცოტა ისეთი. თუმცა ბაპატერა გაწუდენა, შეიძლება ფინალისტი გამოვიდეს, რომ შეიძლება ერთმანეთს ეგენი იგულისხმო, რომ ერთმანეთთან დაბრუნდება. არა, ხო, მაგრამ ამ მომენტში ეს ჯერ არ გადაგიწყვეტს ფინალში საერთოდ. არა, ფინალი გაგეთებდა, გადაღებულია ფინალი, გამონტაჟოთ, ეხლა დღეს უნდა დაუმონტაჟოს, სწორედ აი თქვენ გარო წავალ, მაგრამ იქ როგორ არის ცით, რომ ისეთი განწყობა არის, რომ ბაყურებელზეა დამოკიდებული როგორ გაიგეს. ღია რჩება თემა. ღია არ არჩება, საკმაოდ კონკრეტიკა არის იქ, მაგრამ მაინც ემოციურად შეიძლება გაიგო ისე რომ იმდენად ეთკინა ორივეს. რაც არ იყო ჩაფიქრებული ფილმში. მაგრამ რეალურად ისე ეთკინა ორივე გმირს, რომ მე მგონია რომ ესენი ერთმანეთს არ დაკარგავენ. მოსმოს მე ესე მინდა იყოს, მაგრამ ხო, ესე შეიძლება ჩვენ ისე გავაკეთეთ, მაგრამ შეიძლება გაიგოს რა რაღაცა. ხო, არა, ისე გულელა. ხო, ყველა დაინახავს ისე როგორც ხო, როგორც სურს, ხო. გიორგი, გადავიღეთ ფილმი, ეს არის მეორე პროექტი, ერთი იყო დღეები და ღამეები, ტელევიზიაში ეს არის მეორე პროექტი, ხო? შეგვიძლია ის უფრო ძველი პროექტი იყო, მაყურებელისთვის უკვე წარმოდგენილია ნაწილი, 6 ფილმი უკვე წარმოადგენთ, ის შეგვიძლია 10 ფილმიდან დარჩა 4-ი, ხო? მაგრამ ამ შემთხვევაში ეს აბსოლუტურად ცალკე ეს არ შედის იმ დღეები და ღამეების დამოუკიდებელი პროექტი. ეს არის დამოუკიდებელი აბსოლუტურად ცალკე ფილმია. რა ვიცი, ბა. რა როლი შეუძლია თქვათ ტელევიზიას ზოგადად თქვათ შეასრულოს ქართული კინოს გამვითარებაში, იმიტომ რომ უკვე ეს პირველი ტელევიზია ტრადიცია აღდგენილია ძალიან მნიშვნელოვანი და თუნდაც კინო წარმოებაში და შეუძლია მოვიტანოს. ტელევიზიას უდიდესი წვლილი შეტანა შეუძლია განსაკუთრებით დღეს, როდესაც ესე უჭირს კინოფილმ წარმოებას საქართველოში. მე მგონია რომ და ჩემი ამოცანა არის რომ რაღაცნაირად გავაერთიანოთ ძალები და ერთიანი ძალებით ვაკეთოთ კარგი ხარისხიანი ქართული ფილმი. თუ რამდენად ხარისხიანი გამოვა, ეგ უკვე ცოტა ბედის ამბავიც არის, იმიტომ რომ როგორც ადამიანს რა ბედიც დაყვებაო, ისეა ფილმზე, არა? ესეც არის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მცდელობა არ უნდა მოვაკლოთ და ვთქვათ, იმ 10 ფილმიდან ვერ იქნება ეხა ყველა ერთმანეთზე უკეთესი. ზოგი კარგია, ზოგი მიიღო მაყურებელმა, ზოგი არ მიიღო. ესე პრივატულ საუბრებში, როდესაც მე ლაპარაკებიან, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ არ უნდა დავაკეთოთ და უნდა რაღაც ეძებოთ მწერვალები და არა, უბრალოდ უნდა ვაკეთოთ ჩვენი საქმე და სწორედ
აი ხოლა შედგა მოლაპარაკება, ესეთი ზეპირი მოლაპარაკების დონეზეა ჯერჯერობით ეს და იმედია რომ გაფორმდება იურიდიულადაც. Სწორედ დიტო ცინცაძე იქნება რეჟისორი იმ პროექტშიც ჩვენსა და კინოცენტრს შორის, სადაც ერთობლივად ვაპირებთ ერთიანი ძალებით რაღაც ფილმის გადაღებას, მხატვრული ფილმის. Უფრო სწორედ როგორც სცენარისტი ხოდი რაღაც მხატვრულ დოკუმენტური ხო ხო მხატვრული ხო მხატვრული ფილმი საიდუმლოა თუ შეიძლება ვთქვა არ არის საიდუმლო არა რა ვიცი ამაზე ალბათ თავად უკვე რაღაც რეჟისორი საუბრებს ფილმის კონკრეტული ფილმის მომავალი რეჟისორი მაგრამ ყოველ შემთხვევაში ის რომ ჩვენ მცდელობა გვაქვს რომ შევიდეთ და შევეხიდოთ სხვა კინოკომპანიებს თუ კინოცენტრს თუ რა თქმა უნდა ეს ხდება არა პირდაპირ ჩვენსა და კინოცენტრს შორის აქ არის მესამე კინო დამოუკიდებელი კინოკომპანია არის რომელმაც მოიპოვა დაფინანსება კინოცენტრიდან ეროვნული კინოცენტრიდან კონკურსში გაიმარჯვა და მოიპოვა დაფინანსება და რა თქმა უნდა არ არის ის თანხები საკმარისი ხო აი ჩვენ შევდივართ რაღაცა წარმოების პროცესში ხო production-ის. მას ძალიან ერთერთი მნიშვნელოვანი. კი, რა თქმა უნდა, საკმაოდ დიდი თანხები მიაქვს ამ იმას და ჩვენ გვაქვს ამისი რეალური საშუალება გვაქვს და ძალებიც გვაქვს და ყავს აგრეთვე ის კონტინგენტი, რომელიც მუშაობს და საკმაოდ პროფესიონალური და მაღალი დონის მწოდნეები ყავს. ამაში დაუწუნდებით ფოტოდიალოგს. გადაანდიტო წელს გაიხსნა კავკასიის კინოსკოლა და ლაბორატორიის მიზნებში ეს რაღაც ამოვიკითხე რომ თქვენ გსურთ სტუდენტებთან ერთად იმუშაოთ სხვადასხვა პროექტებზე. ამ შემთხვევაში ოჯახის შემთხვევაში როგორ მოხდა ეს? კი, თითქმის ყოველდღე იყვნენ, ну, ცხადია რომ 12 სტუდენტი მაგავს და 12 ვერ მოვიდოდა. ერთი და იმავე დღეს, მაგრამ 2-2-3-3 ყოველდღე იყო. ეხლაც აი სამონტაჟოში ორი სტუდენტი მეღოდება. მაგრამ მე მინდა გავაგრძელო გიორგის, იმიტომ რომ ძალიან ერთი მნიშვნელო მამას დითხანე ვლაპარაკობ მე. რომ ყველა ევროპულ ქვეყანაში ტელევიზია, ყველა ევროპულ ქვეყანაში, განსაკუთრებით გერმანიაში, არ არსებობს არც ერთი კინოფილმი, სადაც ტელევიზია არ მონაწილეობს. ეს არის კანონი. დიახ. ამიტომ ამაზე რამდენჯერ თქვენ სტუდიაში თქვი, თქვენ კონკრეტულად თქვენთან არ და იქ წამყვანება გაიცინეს, რომ ეს ხო საზოგადოებრივი არ მე ვთქარე, სწორედ საზოგადოებრივი არ, იმიტომ უნდა იყოს. აბა პრაივეთ იმას სწორედ რომ ვერ მოთხოვ ვერაფერს, მაგრამ ეს კანონში უნდა იყოს, იმიტომ რომ სასაცილოა ეს თანხა, რაც კინოშია გამოყოფილი. ეხლა ეს მართლა ხმამალა უნდა და ამან ყველაზე უნდა ვიბრძოლოთ, იმიტომ რომ ეს არის საომარი. როცა რაღაც ფედერაციებს არ მინდა დავასახელო, ხო? იმიტომ რომ არ მინდა რაღაცა ეთიკა არსებობს, მაგრამ არის რაღაცა არაბუნებრივი რაღაცა შეფარდება დაფინანსება. სრული, ეს არის სასაცილო და სამარცხვინოა, იმიტომ რომ სულ ლაპარაკობთ რაღაც ქართული კინო განვითარდეს, ამისთვის საჭირო თანხა, მეტი არაფერი არ. მე არ მომობ რაღაც, მაგრამ უნდა დიდ რაღაცას, მაგრამ აი იგივე რასაც გიორგი ამბობს, ეს არის საოცარი რაღაც, თუ ეს მოხდა. ეს პრეცედენტი ერთხელ მოხდა და გაგრძელდა. ეს უნდა რაღაც კანონის სახე უნდა მიეცეს ამას და საერთოდ უნდა დაფიქრდეს რომ თუ კინოს ჭირდება ფული და ცოტა მოაცილონ რაღაც სხვა რაღაცებს და ცოტა დაუმატონ ამ კინოცენტს თუ ტელევიზიას რომ იყოს ეს შესაძლებლობა რომ ახალგაზრდა უამრავი ახალგაზრდა ნიჭიერი ხალხი მოვიდა ხო და პრობლემები აქვს დაფინანსებაში რამდენად თურზე არა. ნუ თემა რომელიც აი ძალიან დიდი ხანია დგას და იყო ველოდებით გადაჭრას და ამაზე უბრალოდ საუბარი. ნუ ახლა ვიშხუბოთ, წავიდეთ და ვიღაცას დავეტაკოთ, იმიტომ რომ მართლაცაც ხובהარია, ეს არის გადასაწყვეტია. ხვალ, დღეს ისა ზეკი არა, ხვალ. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა. ჩვენი დრო ამოიწურა სამწუხაროდ, მოდი კიდევ ერთხელ შევახსენოთ მაყურებელს 14 იანვარს ღამეს საზოგადოებრივ მაუწყებელზე თქვენ ნახავთ დიტო ცინცაძის ფილმს, ეს იქნება პრემიერა, ფილმს ქვია ოჯახი და ეხება კიდევ ერთხელ გავამეორებ ძალიან საინტერესო თემას, აქტუალურ და მწვავე თემას, ქართა მიგრაციის თემას. ჩვენი სტუმრები იყვნენ გიორგი ვასაძე, თემიკო ჯიჯინაძე და რეჟისორი დიტო ცინცაძე. დიდი მადლობა ბატონო. დიდი მადლობა. ჩვენ კი ახლა შეგვიძლია გადავიდეთ გადაცემის შემდეგ ნაწილზე და ვიხილოთ მსოფლიო მომხდარი ახალი ამბები მეცნიერების და ხელოვნების სფეროთა.
გარდიანმა იმ ფილმების სიქველების სია გამოაქვეყნა, რომლებსაც კინომოყვარულები ყველაზე მეტად ელიან. სიის ერთ-ერთ მოწინავე პოზიციაზეა ფილმ „გალაქტიკის მცველების“ მეორე ნაწილი, რომლის საერთაშორისო პრემიერა 2017 წლის 5 მაისს იგეგმება. ფილმი მარველის კომიქსების მიხედვით არის გადაღებული და მისმა პირველმა ნაწილმა შემქმნელებს 773 მილიონი ამერიკული დოლარის მოგება მოუტანა. Facebook-ი მომხმარებელს სულ უფრო მეტ სიახლეს თავაზობს. ამჯერად მან ახალი სერვისი, ჯგუფური ვიდეო ზარი გააქტიურა. ამიერიდან სოციალური ქსელის მომხმარებლებს საერთო ვიდეო ჩატის შექმნა შეუძლიათ. აღნიშნული ფუნქცია მესენჯერის უახლეს ვერსიაზეა გააქტიურებული. ჟურნალმა Rolling Stone-მა ბიონსეს ვიზუალური ალბომი Lemonade-ის საუკეთესო ვიდეო პროექტად დაასახელა. ვიდეოს რეჟისორი არაერთი ჯილდოს მფლობელი კალი ჯოზეფი და თავად ბიონსე არის. აღსანიშნავია, რომ წელს ეს პირველი შემთხვევა არ არის, როცა ბიონსეს ალბომი საუკეთესო ნამუშევრად აღიარეს. ამერიკელი მუსიკოსი, სიმღერების ავტორი და მულტიინსტრუმენტალისტი Saint Vincent-ი რიგით მეხუთე სტუდიურ ალბომს გამოუშვებს. ერთ-ერთი მუსიკალური გამოცემისათვის მისამულ ინტერვიუში მუსიკოსმა აღნიშნა, რომ ეს მისი ყველაზე განსხვავებული ნამუშევარია. როგორც Saint Vincent-ი ამბობს, ალბომის სახელწოდება ჯერ არ მოუფიქრებია, თუმცა მსმენელი მის მოსმენას 2017 წლის გაზაფხულზე შეძლებს. ლას-ვეგასი განახლებად ენერგიაზე მომუშავე ქალაქი გახდა. ამერიდან ამერიკის შეერთებული შტატების უდიდესი ქალაქის ყველა საჯარო დაწესებულება ეგრეთ წოდებულ ეკოენერგიას გამოიყენებს. განახლებად ენერგიაზე თავდაპირველად მუნიციპალური შენობები და გარეგანათებები იმუშავებენ. ელექტროენერგიის წყარო, გეოთერმული სადგურები და მზის პანელებია. გადაცემის შემდეგ ნაწილში ჩვენ ვისაუბრებთ მეჯვრისხევის სკოლაზე, ამ შენობის მნიშვნელობაზე და ჩვენი სტუმარი გახლავთ ეროვნული მუზეუმის მეცნიერ მუშაკი ეთნოლოგი ანზორ გოგიაშვილი. ბატონო ანზორ, გთხოვთ სტუდიაში. მადლობა, რომ დრომ დაგვითმეთ და ხართ ჩვენთან ერთად. გამარჯობა, დაბრძანდით. თუმცა სანამ გაგესაუბრებოდით, ჩვენ შეგვიძლია ვიხილოთ ანი ვაშაგაშვილის მემამზადებული სიუჟეტი. გორის რაიონი, სოფელი პატარა მეჯვრისხევი. ეს სოფლის საჯარო სკოლა, რომელსაც საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნულმა სააგენტომ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი მიანიჭა. ეს იყო ჩვენი 8-წლიანი სკოლა, დაწყებითი სკოლა, რომელიც მოქმედებდა 1929 წლიდან. ეს სულ ახლა ერთი თვის ამბავია, რაც დაიწყეს ამ სიმღერა. ლაბორატორიებით, კალიდორით, ძირფასად კარგად იყოს უყველაფერი მოწყობილი, მარტო უნდა და კოსმეტიკური რემონტი ამას სერიოზული რა, კარგი. ხო, აი დღეს ხო ხედავთ, აი რა დღეშია რა. ხო, რატო უნდა დაანგრეულიყო ეს სკოლა, ხო შეიძლებოდა ამდენი საუკუნის შენობა არის და ესეთ დღეში ჩააგდეს აქა. შენობა აუქციონზე 100 ლარად გორის მუნიციპალიტეტის სოფელ პატარა მეჯვრისხევის საჯარო სკოლამ გაყიდა. ამის შემდეგ შენობის დემონტაჟი დაიწყო და მხოლოდ მოსახლეობის ჩარევის შემდეგ შეჩერდა. სამი დღეში დაანგრეს ეს სკოლა. მერე უკვე გაჩერდა როჩერია ხალხი, გაჩერდა ხელმოწერები გავაკეთეთ, მერე უკვე სტატუსზედაც წავიდა და სინამ უცებ ხო ვერ გაკეთდებს ყველაფერი, ამას ხო ყველაფერი დრო შეირდებოდა. ეხლა აღარავის აღარაფერი იმის შემდეგ გაჩერდა საქმე, აღარავის აღარაფერი გაუფჭებია. ორი თვის უკან შემოვიდა პირველი ზარით შემთან პირადად ამ საკითხთან დაკავშირებით საქართველოს ეროვნული მუზეუმის ეთნოლოგი ანზორ გოგიაშვილი და მიკავშირდა, რომელმაც მითხრა, რომ რაღაცა გარკვეული აქტიობები შეიმჩნევა არც უცა სიამოვნო მიმართულებით ქართლის აი ამ ერთ-ერთ ძალიან ლამას და პრობლემურ სოფელში. საჯარო სკოლის შენობა ქართველ წარჩინებულთა საცხოვრებელი სახლი ყოფილა. თავდაპირველად ნაგებობა ჩიკოიძეებს საკუთარ საგვარეულო სახლად მე-19 საუკუნის დასაწყისში და მე-18-ის ბოლოს აუშენებიათ. მოგვიანებით 1920-იან 30-იან წლებში ჩიკოიძეებმა შენობა სრულიად დაუთმეს სკოლას. მართალია შენობაზე პერიოდულად განხორციელებულმა სამუშაოებმა ის დააზიანა და შეცვალა ძეგლის პირვანდელი იერსახე, მაგრამ ამან ხელი არ შეუშალა იმას, რომ შენობას ძეგლის სტატუსი მიეღო. მარანი, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი კომპონენტია, ეს გახდა საფუძველი სწორედ იმისი, რომ კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნულმა სააგენტომ ძალიან მყისიერი რეაქცია გააკეთა. წელს ჩვენ ამას კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი მივეცით, რაც ნიშნავს იმას, რომ შენობა შემდგომში უკვე დაზღვეულია იმისგან, რომ იქ
ესეთი ვისაც რა მოესურვება ისაკეთოს, ესეთი რამე აღარ მოხდება. Მარანის გარდა მოიაზრება, რომ სავარაუდოდ ავთენტურია ბუხრების სისტემა, რომელიც შენობაშია. იმ პერიოდისთვის დამახასიათებელი თახჩები, რომელთა ნაწილი დღეს ამოშენებულია. აგურის ვიწრო 17 საფეხურიანი კიბის უჯრედი, თაღოვანი ფორმის ღიობები და აგურისა და ქვის დეკორატიული მონაცვლეობა ფასადზე. მას უამრავი გარე მინაშენები აქვს, ისეთი, რომელიც ცხადია უნდა მოშორდეს ამ ტერიტორიას. ის საუბრობს მეოცე საუკუნის ან 21 საუკუნის ბეტონის ჩანართებზე, რომელიც ძალიან მრავლად არის ამ ნაგებობაში. ჩვენ მზათავართ რეკომენდაციების დონიდან დაწყებული, დამთავრებული ფიზიკური სამუშაოებით, ჩავერთოთ, დავეხმაროთ. საქართველოს ტერიტორიაზე 9000-მდე კულტურული მემკვიდრეობის ძეგლია. ამ სტატუსის მინიჭებამ შენობა ამ ეტაპზე დანგრევას გადაარჩინა. თუმცა რა ფუნქციური დატვირთვა შეიძლება მოეძებნოს ამ ნაგებობას, ეს მხოლოდ გორის მუნიციპალიტეტის გადასაწყვეტია. ეროვნული მუზეუმის მეცნიერ მუშაკი ეთნოლოგი ანზორ გოგიაშვილი გახლავთ ჩვენი სტუმარი. ბატონო ანზორ, მეჯვრისხევის საჯარო სკოლა დანგრევას გადარჩა და თქვენ ამაში ძალიან დიდი წვლილი მიგიწვით. მოგვიყვებით თქვენი ისტორია, როდის შეიტყეთ პრობლემის შესახებ და რა გზა გაიარეთ მის გადასაჭრელად. მოგახსენებთ, ჩვენთვის ცნობილი გახდა ძალიან მოგვიანებით, თურმე იქ ყველაფერი უკვე მომთავრებულია, ეს დასკვნა დაწერილი, რომ ეს ექვემდებარება დემონტაჟს. ხო და ეს რომ მოვიდა ჩემამდე და გავიგე ეს, მე მაშინ, ნუ თუ ახალი სკოლა უნდა აშენდეს ახალი სკოლა, ასე ვინარი ამის წინააღმდეგი, მაგრამ ტერიტორიაც არის საამისოთ იქ. და რამტომ უნდა დაინგრეს ეს ნაგებობა? რომელი ნაგებობაც, ნუ მართლა აგერ იყო აქ საუბარი ამაზე, იმსახურებს ეს, რომ დარჩეს მომავალ თაობებს. კი, ბატონო ანზორ, თქვენ შეგიფლობთ ალბათ ამ ინფორმაციას, რატომ მიიღეს ეს გადაწყვეტილება? ანუ არ ქონდათ ინფორმაცია თქვათ ამ შენობის მნიშვნელობის დაღირებულების შესახებ, თუ ქონდათ და მაინც? მე მქონდა და აი სწორედ ამაშია საქმე, რომ აი ჩემი პროფესიიდან გამომდინარე მე არ შემეძლო, აი მორალური უფლება არ მქონდა, რომ მე არ ჩავორებულიყავი და გულთან ახლოს არ მიმეტანა მე ეს საკითხი. ხო, მე გულისხმობ თვითონ გადაწყვეტილების მიმღებს, ვინც გადაწყვეტა თქვათ, რომ ეს შენობა დანგრეულიყო, მათ გულისხმობ. ანუ მათ იცოდნენ, რომ რა შენობასთან ქონდათ საქმე რა ისაა. აი მაგაში, აი ხლა სწორედ მაგაში თქმას ვაპირებდი. მე გავეცანი იმ დასკვნა, სადაც აი სამხედრო სახელობის იქ და დაიწერა ეს დასკვნა. გავეცანი ერთი თვალის გადავლები და იმ ერთი თვალის გადავლებითაც საკმარისი იყო, რომ მე მივხვდარიყავი, რომ აი იმ ვინც დასკვნა დაწერა ძალიან ზერელეთ, ან საერთოდ არ ჰქონდა ეს ნაგებობა ნანახი. ბატონო, ეს რომ ქონოდა მას ნანახი, არავითარ შემთხვევაში თუ ოდნავ მას, ნუ რაღაც ისეთი, არავითარ შემთხვევაში ასეთ დასკვნას არ დაწერდა. პირიქით, ასეთი ნაგებობები ეხლა იშვიათია საქართველოს ტერიტორიაზე. იშვიათია ასეთი. ეს არ უნდა წარმოვიდგინოთ, რომ ერთი რაღაც ნაგებობა, რომელიც განყენებულია და საერთოდ რიგითი ნაგებობაა. კი. ეს ერთ-ერთ აი თავის კომპლექსში რო წარმოვიდგინოთ ეს. როგორც აი მისი კარმი დამოს მორგებული არის ისეთნაირად, რომ წინა ფასადი, რომელიც ეხლა ნუ მოშლილია, ისეთი აღარ არის. გადაყურებდა წინა ეზოს, სადაც ასწლოვანი საცხვები დგას, ტევრია საცხვების. და ეს ეზო გამიდა, ჭიშკარი ამკობდა ამას, შესასვლელი ჭიშკარი და იქ რომ შეხვიდოდი, ნუ რაღაცა ნათელი დაგადგებოდას. ისეთი შთაბეჭდილება სახდენდა ნახველზე. ეს სიუჟეტში ნათქვამ იყო, რომ ამ შენობის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი მნიშვნელოვანი ნაწილი არის, სეგმენტი არის მარანი, რომელზეც გაკეთდა აქცენტი. ხო, მოდი უფრო ცლათვის საუბრობთ, რაში მდგომარეობს მისი უნიკალური, რატო არის უნიკალური და მნიშვნელოვანი? მოგახსენებთ, თვითონ ეს სოფელი მეჯვრისხევი თავისი მეურნეობის ფორმებით გამორჩეული იყო მთელ ქართლში. და განსაკუთრებით აქ იყო განვითარებული მევენახეობა და, ნუ რა თქმა უნდა, ნუ მეღვინეობა. ეს ისეთი ზოლია მეჯვრისხევის, საიდანაც, სადაც აი ჰაერისა და
თვითონ ნიადაგის ჰავა, ესეთი კლიმატური პირობები შეგუებულია, ისეთ აქ არის შერწმა მთისა და ბარის გარდამავალ ზოლში მდებარეობს მეჯვრისხევი და თვითონ ექსპოზიციურად აი სანახები, სამენახი ადგილები მეჯვრისხევის აი ამოსავალი მზიდან ამოდის თუ არა და ჩავა ჩასვლამდე უყურებს ინტენსიურად ამ ფერდობებს, სადაც ეს ვენახია გაშენებული. აკადემიკოსი ნიკო კეცხოველი საგანგებოდ უსვავდა ხაზს, რომ განსაკუთრებით, განსაკუთრებული თვისებებით ხასიათდება და გამოირჩევა. ხომ არის ცნობილიო, რომ თითქოს ატენის ღვინო ხიდისთაური, მაგრამ აი მეჯვრისხევის საფერავი ამისგან ყველანაირად გამოიყოფაო. და აქ იყო განვითარებული მევენახეობის არაჩვეულებრივი თვითონ იზრდებოდა ბუნება ამის პირობებში რა განვითარებული და სწორედ აი ეს მარნებია. არა მარტო ეს აქ კიდევ სხვა მარნებიც იყო, რომელიც სამწუხაროდ აღარ არის, ეს ერთ-ერთია გადარჩენილი. ასე თუ ისე სრულყოფილი სახით. ბატონო აზერ, თქვენთან საუბრისას თქვენ აღნიშნეთ, რომ გსურთ შენობა კულტურულ ცენტრად გადაკეთდეს. რა ფუნქციები ექნება მას, მაგათ თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ? აქ ძალიან ბევრი რამის გაკეთება შეიძლება. შეიძლება ეს მიეცეს აი კულტურული ცენტრის და რა შეიძლება ეხლა იყოს. თვითონ ეს მეჯვრისხევი თავისი წარსულით, ისტორიით და აქედან ისეთი ხალხია გამოსული, ისეთი სახელოვანი ხალხი, რომელიც ნუ არ შეიძლება რომ აი მათი შთამომავლებისაც უკვე ბინადრობა აღარა აქვს და გაწყვეტილი აქვს კავშირი სოფელთან, მათი შთამომავლები ან კიდე ვინც არის მან დარჩენილი, არაჩვეულებრივი ნიჭის მქონე ბავშვები არიან. არაჩვეულებრივი არის ახლა იქ სხვათა შორის ერთი ჩვენი ცნობილი ლოტმარი და მომღერალია მიშა მცურავიშვილი, რომელსაც ყავს გუნდი ბავშვების. მიშასთან მეფსაურ ერთხელ დავესწარი მე ამ ბავშვების მეცადინეობას და ნუ გავოცდი, ისეთი ხმებია და ისე შეწყობილად ბღერიან ხალხურ სიმღერებს. ხო და ეხლა თვითონ სადაც ეხლა იქ ესენი ვარჯიშობენ და იქ მეცადინეობენ, ისეთი ნესტიანი და რაღაცა ისეთი შეუფერებელი შენობა არის, რომელიც და აი ასეთი ღონისძიებები თვითონ ჩვენი დიდი ილიკო სუხიშვილი გაცო, რომელიც მეჯვრისხეველი იყო, აქედან იყო და არაჩვეულებრივი მოცეკვავეები არის კიდევ აი აქ ბავშვები. შეიძლება ესეთი კულტურული ღონისძიებები აქ მოეწოს? თქვენ ხონიათ იმასთან კონსულტაცია, თქვათ აი თქვენ რა ინიციატივებს ახლა გააჟღერეთ, თქვათ ადგილობრივ მუნიციპალიტეტთან ან რა თქვათ სხვა უწყებებთან თუ შესულთ? ერთი რომელიც მე შემატყობინ ეს რომ მოსულები არიან და აინტერესებს, გორიდან იყვნენ კი ამოსულები და დამიძახეს მაშინ და ძალიან მოკლედ მე მხოლოდ ნიშნულობაზე ვილაპარაკე ამ ნაგებობის ნიშნულობაზე, რომ ამის დანგრევა არ შეიძლება. თავად მოსახლეობის ინტერესი როგორია შენობის გამოცხადებაში? ძირითადი მოსახლეობის რა თქმა უნდა რომ წინააღმდეგია, რომ ეს არ უნდა დაინგრეს და ეს უნდა გადარჩეს. მაგრამ არის რაღაცა ნაწილი, რომელიც ვაი თუ ჩვენ აღარ აგუშენო სკოლაო და ესეც დავკარგოთ და ისიც ისე დავრჩეთო და აი ამაშია საქმე. თორე დანარჩენი ну ბევრი რამის ხმა შეიძლება. მე კიდევ რამოდენიმე სიტყვით მინდა მოგახსენოთ, რომ თვითონ აი ეს უკანასკნელი მფლობელი როსტომ ჩიკოიძე სამხედრო პირი იყო, გენერალი და როდესაც ის გავიდა პენსიაზე, ასე რომ ვთქვათ, ის დაუბრუნდა სოფელში, დაბრუნდა და ძალიან განათლებული ადამიანი იყო და აგრონომიული ცოდნაც ჰქონდა ამ კაცს და მიიღო ხელი ну ამ სოფლის მეურნეობას. ხო და ზოგი იწერდა თესლებს, რაღაც ახალი ისინი შემოქონდა ნიადაგის დამუშავების, ვენახის დამუშავების და ამას როგორც თვითონ თავის მეურნეობაში იღწოდა, ასევე დიდი აგრონომიული ცოდნა შექონდა მოსახლეობაში, მეზობლებში, გლეხობაში. და მე ეთნოლოგი ვარ და მე ჩვენი პროფესიაა რომ ხანდაზმულ მოხუცებში ვეძებთ საინტერესო ამბებს და აი სწორედ მოხუცებულებისგან მაქვს ჩაწერილი მე, რომ
ეს არა მარტოა ეს რომ თავი ძალიან დიდ ყურადღებას აქცევდა მოსახლეობას. ნახევარი სოფელი თითქმის აი უბანი მისი არ იყო ოჯახი რომ ნათლული არ ყოლოდა ამ ოჯახის წევრებს. თუ ვინმე ავად გახდებოდა და თუ რაღაცა იყო ეს ხალხი იყო ამ პატრონის უყველა მიდიოდა ეგ და ნათლია და ნუ წამალი დაჭირდებოდა თუ რაღაცა ისეთი ეს ბავშვებისთვის და ამისთვის ეს ყველაფერი ამის ხელში და ეს ახსოვდა ამ ხალხს. აი ასეთი ამაგდარი კაცი იყო, ასეთი ყურადღებიანი და ასეთი მზრუნველი ხალხი და ხალხი არ იკარგება ასეთი რამე. ახსოვდეთ ეს ხალხს. პირველ რიგში მინდა რომ დიდი მადლობა გადაგიხადოთ, იმიტომ რომ თქვენი აქტიურობა რომ არა ეს სივრცე, ეს შენობა დაინგრეოდა, ამისათვის მადლობა და ის თემები და თქვათ ის ინიციატივები რაც გავაჟღერეთ, ძალიან საყურადღებოა და იმედია დაინტერესდება, თქვათ ეს სამთავრობო უწყებები იქნება, მუნიციპალიტეტი იქნება, თუნდაც სახელოვნებო წრეები, კონვერსია მოგახსენება გვაქვს ჩვენი პროექტი და შესანიშნავი სივრცე, უამრავი რაღაც ის გაკეთება შეიძლება ამ შენობაში სახელოვნებო ცენტრის კულტურის ცენტრის და მოდი გავააქტიუროთ თქვათ ეს თემა და გავყვეთ შემოვნებით არიან ხალხი ადამიანები არიან ისეთი მართლა პატრიოტები მართლა ეს შეიძლება იმდენი რაღაცებია სათქმელი იმდენი რაღაცები რომ მე ვიცი რომ საერთო დრო ამისთვის ძალიან ცოტაა და მართლაც უნდა ჩვენ და მე თვითონ მოვნახავ იმ ხალხს რომელიც მართლა ერთად ვიფიქრებთ ერთად ვიზრუნებთ რომ ამას მივცეთ კულტურული კი ცენტრის სახე. ჩვენი კონვერსიის ჯგუფს აუცილებლად დაგაკავშირებთ თქვენ და მიქნებ რაღაც მიმართულება მიეცეთ. ძალიან სასიამოვნოა თქვენთან საუბარი. სამწუხაროდ დრო გვაქვს ძალიან ცოტა. ჩვენი სტუმარი გახლდათ ეროვნული მუზეუმის მეცნიერ მუშაკი, ეთნოლოგი ანზორ გოგიაშვილი. ჩვენ შეგვიძლია გადავიდეთ გაცემის შემდეგ ნაწილზე და ვიხილოთ აფიშა. დიდი მადლობა. ოსდაურ დეკემბერს 7 საათზე კონსერვატორიის დიდ დარბაზში ფესტივალ საახალწლო მუსიკალური შეხვედრების ფარგლებში გამართება საორგანო მუსიკის კონცერტი. ფინალის წინაშე წარსდგება პოლონეთიდან მოწვეული მონაწილე მარეკ შტეფანსკი. 23 დეკემბერს დღის 11 საათზე პარლამენტის ეროვნულ ბიბლიოთეკაში გაიხსნება თბილისის წიგნის საახალწლო ფესტივალი. ფესტივალი 25 დეკემბერს დაიხურება. 23 დეკემბერს 6 საათზე საქართველოს პარლამენტის ეროვნულ ბიბლიოთეკაში გამართება თომას მანისა და ჰერმან ჰესეს თარგმანის პირადი მიმოწერის წარდგინება. 23 დეკემბერს 7 საათზე საქართველოს მწერალთა სახლში ვახუშტი კოტეტიშვილის პრემიის დაჯილდოების ცერემონიალი გამართება. ცესტუდიის Facebook გვერდზე თქვენ შეგიძლიათ ნებისმიერ დროს ნახოთ უკვე ეთერში გასული მასალები. დღის მთავარი კულტურული სიახლეები. საზოგადოებრივი მაუწყებლის მხატვრული ფილმების სტუდიისა და დიტო ცინცაძის ერთობლივი პროექტი ფილმი ოჯახი. სტუმრად სტუდიაში საზოგადოებრივი მაუწყებლის ტელეფილმების გაერთიანების ხელმძღვანელი გიორგი ვასაძე, რეჟისორი დიტო ცინცაძე და მსახიობი თემიკო ჭიჭინაძე. მეჯვრისხევის სკოლა, ანი ვაშაგაშვილის სიუჟეტი. სტუმრად სტუდიაში ეროვნული მუზეუმის მეცნიერ მუშაკი, ეთნოლოგი ანზორ გოგიაშვილი. უცნაური მუზეუმები, მარი ბოლქვაძის სიუჟეტი. სტუმრად სტუდიაში საქართველოს ეროვნული მუზეუმის კოლექციების მართვისა და რესტავრაციის დეპარტამენტის უფროსი ნინო კალანდაძე. ახლა გადაცემის დასკვნით ნაწილში უნდა ვისაუბროთ მეტად მნიშვნელოვან თემაზე ჩვენი ქვეყნისთვის, თუ როგორ გვიცნობენ მსოფლიო მუზეუმებში. ხო გაინტერესებს შენ პირადად? მე ძალიან მაინტერესებს და ამ ყველაფერზე ჩვენ გვესაუბრება საქართველოს ეროვნული მუზეუმის კოლექციების მართვის და რესტავრაციის დეპარტამენტის უფროსი ქალბატონი ნინო კალანდაძე. გთხოვთ სტუდიაში, ქალბატონო ნინო, მადლობა რომ გვესტუმრეთ. მადლობთ. მადლობთ თქვენ. სალამი. გესალმებით. გამარჯობა. მადლობთ. ამ თემასთან პრინციპში კავშირში ასე არ არის, თუმცა ჩვენ უნდა ვიხილოთ ვიდეო მუზეუმებზე, შეგვიძლია გავხიარულდეთ და ვიხილოთ სამი უცნაური მუზეუმი მსოფლიოს მასშტაბით. ამ სიუჟეტის ავტორი თავად მარია. ნახოთ ვიდეო. ჟურნალმა Time-მა მსოფლიოს 10 ყველაზე უცნაური მუზეუმის ნუსხა შეადგინა, ჩვენ რამდენიმე მათგანს გთავაზობთ. ხორვატიის დედაქალაქის ზაგრები გეპატიჟება ქალაქის ისტორიულ უბანში, გატეხილი გულების მუზეუმის დასათვალიერებლად. აქ დაცული ნივთები გვიყობა ისტორიას სხვადასხვა ადამიანის სიყვარულზე, რომელიც დასრულდა.
როდესაც ორი ადამიანის ურთიერთობა სრულდება, რჩება ნივთები, რომელიც გარკვეულ ემოციებს და მოგონებებს იწვევს. თუ არ გინდა ეს მოგონება თავს გახსენებდეს, მუზეუმის კარი ყველასათვის ღიაა, ასე რომ ნივთი, რომელიც დიდ სიყვარულთან და განშორებასთანაა კავშირში, შეგიძლიათ მუზეუმს გადასცეთ. დამთვალიერებელს კი საკუთარი ისტორია მოუყვეთ. მუზეუმის პოპულარობის გამო 2016 წელს მისი ფილიალი გაიხსნა, ამჯერად ლოს-ანჯელესში. თუ ჰოლივუდში ეგრეთ წოდებულ ოცნების ქალაქში მოხვდებით, ადგილობრივების დასრულებული სასიყვარულო ურთიერთობების ისტორიებს გაეცნობით. იაპონიაში, კერძოდ კი ოსაკაში არსებობს მეტად უცნაური მუზეუმი, რომელსაც მომოფუკუ ანდო სწრაფი მომზადების ატრიას მუზეუმი ჰქვია. მომოფუკუ ანდო გახლდათ იაპონელი გამომგონებელი, რომელმაც ჭიქის სწრაფად მოსამზადებელი ატრია და მისი წვნიანი გამოიგონა. ეს უკანასკნელი კი როგორც იაპონიაში, ასევე მთელს მსოფლიოში, როგორც ამბობენ სტუდენტებისათვის, ყველაზე პრაქტიკული და მარტივად მოსამზადებელი საკვებია, თუ მათ გრაფიკს გავითვალისწინებთ. რაც შეეხება მუზეუმს, აქ ასზე მეტი სწრაფად მოსამზადებელი ატრია სხვადასხვა სახეობაა გამოფენილი. ვიზიტორები დიდ ოთახში დამონტაჟებულ ეკრანზე მისი შექმნის ისტორიას ეცნობიან, ხოლო მუზეუმის დათვალიერების ბოლო ეტაპი სწრაფად ატრიას მომზადებაა. დამთვალიერებელი მისი გემოვნებით მისთვის სასურველ ატრიას ამზადებს. ტაიმის ნუსხაში ცუდი ხელოვნების მუზეუმი მოხვდა, რომელიც ასევე შემოკლებით მობათია ცნობილი. ეს არის მსოფლიოში ერთადერთი მუზეუმი, სადაც უცნობი მხატვრების მიერ ცუდად შესრულებული ტილოები ინახება. მუზეუმის ადმინისტრაცია ამბობს, რატომ უნდა ეწვიოთ ისეთ მუზეუმს, სადაც მაღალი დონის ნამუშევრებია გამოფენილი. ეს თავს უნიჭოდ გაგრძნობინებთ, ცუდი ხელოვნების მუზეუმში კი ყველა თანასწორია. მუზეუმი ამერიკის შეერთებულ შტატებში 1993 წლიდან ფუნქციონირებს და ამჟამად 500-ზე მეტ ნამუშევარს იცავს. მადლობა მარი, საინტერესო სიუჟეტისთვის. ბოლო მუზეუმი იყო განსაკუთრებით სახალისო სიუჟეტი, თუმცა რა თქმა უნდა უცნაურ მუზეუმებს ჩვენ არ შევეხებით. ალბათონ ნინოს ვერ გავესაუბრებით იმ ძალიან მნიშვნელოვან თემაზე, რასაც ჩვენი კულტურის წარმოდგენა ჰქვია სხვადასხვა ქვეყნებში. ალბათონ ნინო, მსოფლიო შედარებთან ერთად ვანის ნაქალაქარზე აღმოჩენილი ჭაბუკის ტორში ძალიან ბევრ გამოფენას ეწვია უკვე და ძალიან პოპულარულია. სანამ გამოფენებზე ვისაუბრებოდით, იქნება ტორსის ისტორია მოგვიყვეთ, როდის აღმოაჩინეს ის და რა ეპოქას ეკუთვნის. კი ბატონო, ეს ტორსი აღმოჩნდა 1988 წელს და აღმოჩენისთანავე სხვათაშორის აკადემიკოსმა ოთარ ლორთქიფანიძემ განსაზღვრა, როგორც ელინისტური ხანის ერთ-ერთი შესანიშნავი ნიმუში. ეს ტორსი თარიღდება ძველი წელთაღრიზვით მეორე პირველი საუკუნით და მაშინვე ის მოექცა, რა თქმა უნდა, მეცნიერების ყურადღების ქვეშ. ტორსი წლების განმავლობაში ამშვენებდა ვანის მუზეუმს და გამოფენილი იყო ვანში, რომელიც, რა თქმა უნდა, ცნობილი იყო მხოლოდ ადგილობრივ მეცნიერებისთვის, აი კონკრეტულად ამ სფეროს დაინტერესებული უცხოელი კოლეგებისთვის და იმ ნახველებისთვის, რომლებიც სტუმრობდნენ ვანის მუზეუმს. აი თქვენ ახლა ძალიან საინტერესო სიუჟეტი გააკეთეთ და ძალიან ზუსტად ეს კონტექსტია, იმიტომ რომ ბოლო 2000 წლების განმავლობაში საერთოდ მუზეუმები და გალერეები მოექცნენ არნახული საზოგადოებრივი ინტერესის ქვეშ. და მუზეუმები, გალერეები ცდილობენ, რომ როგორმე რაც შეიძლება მეტი ვიზიტორი მოიზიდონ. ხა ეს ვიზიტორების მოზიდვა
ნათქმაუნდა მუდმივი მოქმედი გამოფენებით ერთხელ მოვა ორჯერ მოვა ვიზიტორი, მაგრამ ამით ვერ გაზრდი შენ ვიზიტორთა რაოდენობას. გარდა ამისა, მუზეუმი გათვლილი არის არ არის გათვლილი ერთ სეგმენტზე, მაგალითად მარტო ტურისტზე ან მარტო ადგილობრივზე. უნდა იმუშაო, რაც შეიძლება ყველა სეგმენტზე. და ამ გამოწვევების წინაშე გახდა აუცილებელი მთელ მსოფლიოში, რომ გამოეგონათ სხვადასხვა ხერხება. ეხლა თქვენ სიუჟეტში რაც იყო, ზუსტად ეს არის, რომ როგორმე ინტერაქტიული გახდა ეს ყველამ თავისი ნიშა მოძებნოს და ერთ-ერთი საუკეთესო გამოსავალი ამისთვის, რომ ვიზიტორი მუდმივად რეჟიმში ყავდეს და მუდმივად დაინტერესებული არის, სწორედ დროებითი გამოფენა. აი ეს ჩვენი ტორსიც და ჩვენი ყველა გამოფენაც სწორედ მსოფლიოს წამყვან მუზეუმებში მოხდა აი ამ დროებითი გამოფენების დროს. აი რომელ ქვეყნებში იყო წამყვანი? ეს ტორსი პირველად გამოეფინა საერთოდ 2007 წელს დატოვა საქართველო ვანი, მისი მშობლიური მხარე და გამოეფინა ვაშინგტონის სმითსონის ინსტიტუტის მუზეუმის ფრერ საკლერის გალერეაში. ეს არის ძალიან ცნობილი მუზეუმი და აქ მოხდა მისი, ესე ვთქვათ, პირველად აი ეს ფართო საზოგადოებისთვის წარდგენა. ძალიან დიდი ინტერესი გამოიწვია ამ ტორსმა, მართლაც არაჩვეულებრივი ტორსია. და შემდეგ უკვე მას შემდეგ ის გამგზავრა გეტიში, გეტი ვილაში და აქ გარდა იმისა, რომ ჩვენ ეს ფენტ ასე ხდება სხვადასხვა სახის კვლევები. აი მაგალითად და ჩვენთვის მნიშვნელოვანია ისიც, რომ ჩვენი თანამშრომლები, ეროვნული მუზეუმის თანამშრომლები ჩართულები არიან ამ კვლევებშიც და იმ სამზარეულოში, ესე ვთქვა, რაც გამოფენის მიღმა არის და სწორედ აი ამ გამოცდილებით რაც ჩვენ უყურეთ ამ გამოფენების მოწყობას, შევძელით ის, რომ თქვათ შევქმენით დღეს ჩვენ ახალი მუზეუმები, ახალი გალერეები, იგივე სვანეთის არაჩვეულებრივი. აი ეს სწორედ ასეთმა გამოფენებმა ჩვენ შეგვიწყო ხელი. თვითონ ტორს გაუკეთდა სრულიად ახალი სადგამი, ძველი სადგამი ქონდა და გაუკეთდა ეს გეტიში და ეს არის არაჩვე უძვირფასესი სადგამი, რომელიც მიწისძვრის საწინააღმდეგო სადგამია და საკმაოდ რთული პროექტი იყო ეს. გარდა ამისა, 3D სკანირება გაკეთდა, გავაკეთეთ, ზუსტად გვაინტერესებდა წარმომავლობა, იმიტომ რომ ლითონის ანუ ტყვიის იზოტოპური კვლევა საიდან, ეს ხო ბერძნული სამყარო, ეს არის იმ პერიოდის, როდესაც დადგინდა რამე. ხო და სავარაუდოდ, იცით რა, ეხაც მიდის კვლევები და ეს არის თვითონ საბადო ანატოლი ისკენი იხრება. ამან გამოიწვია ეს ყველაფერი ის, რომ 2015 წელს საერთოდ საუკეთესო გამოფენა შეიძლება მსოფლიოში ჩაითვალოს. პალაცო სტროციში, ფლორენციაში დაიწყო ეს ტურნე და ეს იყო მსოფლიოს 50 ელინისტური საუკეთესო ქანდაკება გამოეფინა და 50-ში მოხდა ჩვენი ვანელი ჭაბუკი. ეს იყო ნამდვილი გამარჯვება, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რამგან ეპირება ეს, რით იყო ეს, ის ეს საკუთრებული და მნიშვნელოვანი. არაჩვეულებრივი კითხვაა, ნუ ეს ის პერიოდია, როდესაც აი ქანდაკებებში არ არის ბევრი ქანდაკება საერთოდ შემორჩენილი. ეს ქანდაკებაც დაზიანებული არ აქვს კიდურები. და ეს ქანდაკება ჯერ ერთი საოცრად თავს იწონებდა აი ამდენ შედევრს შორის. თავისი პატინით არის არაჩვეულებრივი ფერი აქ საოცარი და მეორე ამ პერიოდის ქანდაკებები ჩამოსხმის თვალსაზრისით არის ცალკე ისხმებოდა ხელები, ცალკე ფეხები, კიდურები, ტორსი ცალკე. ეს ქანდაკება არის ის შემთხვევა, როდესაც მთლიანად ხმული არის და აი საოცარი ტექნოლოგიური პროცესია და ძალიან დიდი ოსტატობით არის შესრულებული. ამ ჩვენთან ერთად, ესე იგი, ჩვენი მუზეუმის გარდა აქ იყო წარმოდგენილი ვატიკანის, მეტროპოლიტენის, ლუვრის, ბრიტიშ მუზეუმის და ათენის შედევრები, 50 შედევრი. ასე რომ აი ეს 2007 წლის პირველმა გასვლამ გამოიწვია ეს ყველაფერი და უკვე თვითონ გთხოვენ. ეს არის, ეს არ არის მარტივი პროცესი, ეს არის ძალიან თითქმიანი მოლაპარაკებები. ამას ჭირდება თავისი დაზღვევა, თავისი შესაბამისი სტანდარტები, სახელმწიფო გარანტი, ამას დრო ჭირდება და 2014 წლიდან იყო ეს მოლაპარაკებები და ჯერ იყო პალაცოს სტროციში, შემდეგ იყო გეტის ცენტრში
და ბოლოში დაგვირგვინდა ვაშინგტონის ნაციონალურ გალერეაში. კიდევ ერთ თემაზე გადავიდეთ, იქაც შეგვიძლია თქვა სოფლიო რუკაზე მოვინიშნოთ ამაყაც და თავაწეული თავი, ეს არის ღვინის კულტურა, ასე ხა ქვევრში ღვინის დაწყენების წესი იუნესკომაც აღიარა, მაგრამ აი როგორ უდგავს თქვა ღვინის კულტურის წარმოჩენას სოფლიოში მუზეუმები. დიახ, მუზეუმს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ადგილი უჭირავს საერთოდ და სამეცნიერო მუზეუმი და გამოფენა მეცნიერების გარეშე არაფერია. ყველა ჩვენი ნივთი, რომელიც აი წარდგენილია გინთ ჩვენთან, გინთ უცხოეთში, გამყარებულია მეცნიერული კვლევებით. რომ არა მეცნიერული კვლევებით გამყარება არ ექნებოდა ფასი. ზუსტად ღვინო ეს არის, ესე ნებისმიერ გამოფენას აქვს თავისი მთავარი მესიჯი, შენ რა გინდა ეს რითი დაამახსოვრო საზოგადოებას, დაამახსოვრო უძველესი მეტალურგიით, დაამახსოვრო უძველესი ღვინით. აი მაგალითად მარსელში ახლა არის მარსელის მედიტერანეულ მუზეუმში მუდმივმოქმედ ექსპოზიცია ეთმობა სწორედ უძველესი სოფლის მეურნეობის კუთხეს და იქ წარმოდგენილია საქართველოს როგორც ღვინის სამშობლო. ახლა იქ ჩვენ არტეფაქტებით ეს არ წარმოვარჩინეთ, ეს უფრო წარმოჩენილია თანამედროვე ქვევრით, თანამედროვე ვთქვათ ამოსაღები ქვევრიდან, აი ეს ტექნოლოგია გაშიფრული, მაგრამ მეცნიერულად იქ დასაბუთებულია, რომ უძველესი წიბწა აღმოჩენილია აქ და აქ. დათარიღებულია ძველი წელთაღრიცხვით მე-6000-წლეულით და სხვათა შორის ეს კვლევები დღესაც გრძელდება, დღესაც ითხრება ძალიან საინტერესო ძეგლი ჩვენი არქეოლოგი მინდია ჯალაბაძის ხელმძღვანელობით მარნეულში და იქ ზუსტად დასტურდება ეს კიდევ სხვადასხვა დონეზე, რომ მართლაც საქართველოს არის უძველესი ღვინის სამშობლო. ქაბატონინო, საინტერესო რითია გამორჩეული ჩვენი მუზეუმი სოფლიოს დანარჩენი მუზეუმებისგან, რა გვაქვს უნიკალური, რაც მათ აინტერესებს? Ну, принципе, ჩვენ დამპყრობლები არ ყოფილართ ინდოეთიდან, არაფერი არ გვაქვს და არც ეგვიპტიდან. ყველაფერი რაც გვაქვს, გვაქვს ჩვენ. და აი მაგ ზუსტად ბრძანეთ. აი მაგი არის ჩვენი მთავარი ფასეულობა, რომ აი ამ პატარა ქვეყანაში, რომელსაც არავინ არასდროს არავის არაფერი არ გვაქვს, ჩვენ რაც წარმოდგენილი არის ჩვენი ქვეყნის კულტურული მემკვიდრეობა და არის უმდიდრესი, დაწყებული 8000 წლოვან ისტორიას, რომ შემოდიხართ, თქვენ გადიხართ უკაცრავად ბოდიში, ახლა ახალი გამოფენა გაიხსნა ქვისხანის არაჩვეულებრივი გამოფენა და ნახავთ 1.800.000 წლის წინიდან მოყოლებული დღემდე რა ეტაპებს გადის ჩვენი ქვეყანა და მე მგონი ძალიან საუბრობთ აუცილებლად გელოდებით. ძალიან დიდი მადლობა, როგორც აღნიშნეთ, ძალიან მნიშვნელოვან თემაზე ვსაუბრობდით. ჩვენი სტუმარი გახლდათ საქართველოს ეროვნული მუზეუმის კოლექციების მართვის და რესტავრაციის დეპარტამენტის უფროსი ქალბატონ ნინო კალანდაძე. ახლა ჩვენ კი შეგვიძლია გადავასრულოთ დღევანდელი გადაცემა. შეგვიძლია დავასრულოთ მუსიკალური ნაწილით. წარმოგიდგენთ პროექტს Fall Group და სიმღერის სახელწოდება უნდა გამოვაცხადო. Deciding where young baby should sleep depends on several factors, ესე ქვია. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, ჩვენ ხვალამდე გემშვიდობებით. Questions on my mind.
Confession, you've been in my head, running fiction. Now it's time for your confession.